BMG პრემიერის მცირე მთავრობა და ბიზნესის მოლოდინები ლაშა პაპაშვილის სტუმრად ანალიტიკაში. საპენსიო რეფორმას პარლამენტმა პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. ანალიტიკა ჩვენს ქვეყანაში არსებული კერძო საპენსიო ფონდების მუშაობით დაინტერესდა. რკინიგზა და შემცირებული ტვირთბრუნვა ტენდენცია, რომელიც მამუკა ბაღდაძის მმართველობის პერიოდს ემთხვევა და დღესაც გრძელდება. საქმის კურსის წამყვანი დავით ჯალაღონია დაგვეხმარება თემის გაშლაში. ანალიტიკის ექსკლუზივი კანონპროექტი რეგულირების წინასწარი გავლენის დანერგვის შესახებ, რომელიც თელარა გელანტიამ მოიპოვა. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. ეს ანალიტიკაა. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ექსკლუზივით გავხსნით დღევანდელ გადაცემას. ანალიტიკა მოიპოვა დოკუმენტი, რომელიც რიას, ანუ რეგულირების გავლენის წინასწარი ანალიზის აუცილებლობას აღიარებს, ოღონდ არა ყველა მხარისთვის. კანონპროექტის დეტალებს და იმასაც თუ ვისთვის არ არის პროექტის მიხედვით გათვალისწინებული რიას მექანიზმის სავალდებულო დანერგვა, თელარა გელანტია გვეტყვის. თელარა, გამარჯობა, ვიწყებთ მუშაობას პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ელენე, დიახ, ყველაზე მთავარი კითხვა სწორედ ეს არის კანონპროექტის იმ ვარიანტის მიხედვით, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ, რეგულირების ზეგავლენის შეფასება სავალდებულო ხდება საქართველოს მთავრობის მიერ ინიციირებულ ნორმატიულ აქტებზე, ახალ კანონებზე, მაგრამ რიას მოთხოვნა არ გავრცელდება ისეთ კანონპროექტებზე, რომელიც ეხება სახელმწიფო უსაფრთხოების და საბიუჯეტო საკითხებს და ასევე, რაც ყველაზე მთავარია, კანონპროექტებზე, რომელიც წარმოადგენს საქართველოს პარლამენტის წევრის, საპარლამენტო ფრაქციის, პარლამენტის კომიტეტის საკანონმდებლო ინიციატივას. არადა ბოლო რამდენიმე წლის პრაქტიკაც ადასტურებს, რომ ყველაზე ხშირად სწორედ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში მომზადებული და მიღებული კანონები შეიცავენ რისკებს ეკონომიკური, ფისკალური თუ სხვა მიმართულებით. სწორედ ამ ჭრილში დავუსვით ჩვენ კითხვები მთავრობის საპარლამენტო მდივანს ნათია მიქელაძეს, რადგან კანონპროექტის ავტორები იუსტიციის სამინისტრო და საქართველოს პარლამენტის საქართველოს მთავრობა არიან. ნათია მიქელაძე ამბობს, რომ საკანონმდებლო პაკეტზე დიდი ხანი მუშაობდნენ და პროცესში ჩართულები იყვნენ დონორი ორგანიზაციებით, მათ შორის USAID, ევროკავშირი და GIZ და მათი რეკომენდაციებიც გაითვალისწინა მთავრობამ. მისი თქმით, დონორი ორგანიზაციები ეთანხმებიან, რომ პირველ ეტაპზე, ასე ვთქვათ, მსუბუქი რია დაინერგოს. შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ნათია მიქელაძის განმარტებები. ამ ეტაპზე ჩვენ კანონპროექტით არ ვავრცელებთ საკანონმდებლო ინიციატივას, რომელთა ავტორებიც არიან დეპუტატები, ეს კომიტეტები და ფრაქციები, თუმცა არ არის გამორიცხული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მოხდეს მათთან ერთად შეჯერება სხვა პოზიციაზე. მაგრამ აქ ისიცაა გასათვალისწინებელი, რომ გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ჩვენ ქვეყანაში ფაქტობრივად არ არის ის რესურსი, რაც ჭირდება რეგულირების ზეგავლენის სრულად დანერგვა საქართველოში. სწორედ ამიტომ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ საწყის ეტაპზე მოხდეს ეგრეთ წოდებული მსუბუქი რიას განხორციელება, იმისთვის, რომ მობილიზება მოხდეს ადამიანური რესურსების ყველა სახელმწიფო წყობაში, სადაც სავალდებულო იქნება რეგულირების ზეგავლენის დოკუმენტზე მუშაობა, სანამ კანონპროექტები იქნება წარმოდგენილი. რეგულირების გავლენის შეფასების ინსტრუმენტის დანერგვას მიესალმება საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენიც, მაგრამ კითხვები აქვს იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ გავრცელდება რია პარლამენტში მომზადებულ კანონპროექტებზე. როგორც ირაკლი ლექვინაძემ ანალიტიკას უთხრა, იმ შემთხვევაში, თუ არსებული დრაფტი იქნა საბოლოო ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის საკუთარ შენიშვნებს და რეკომენდაციებს მთავრობას გადაუგზავნის. ჩვენ მიგვაჩნია, რომ რია შეფასება უნდა ეხებოდეს აბსოლუტურად ყველა ინიციატივას, იმის მიუხედავად, ის მომზადებულია სამთავრობო უწყებებში თუ მომზადებულია საკანონმდებლო ორგანოში, რადგანაც ამის დაყოფა მიგვაჩნია, რომ შექმნის იგივე პროცესს, რაც მაგალითად არის დღეს გარკვეული ინტერპრეტირების საშუალებების მიმართულებით. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის უნდა ეხებოდეს აბსოლუტურად ყველა მიმართულებას. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი შენიშვნა იქნება სწორედ ეს. ჯერ არ გვაქვს გადაგზავნილი, ველოდებით კიდე საბოლოო რედაქციის ნაწილს.
რიას დანერგვას მხარს უჭერს PMCG-ის კვლევითი მიმართულების დირექტორი, როცა პარლამენტის მთავრობის მხრიდან პოპულიზმის რისკი მაღალია, ამ ინსტრუმენტით ჩვენ შევძლებთ პოპულისტური ინიციატივების შეკავებას, ამბობს გიორგი ხიშტოვანი. მაგრამ მისთვის მიუღებელია, რომ რია სავალდებულო იყოს მხოლოდ მთავრობისთვის, ხოლო პარლამენტისთვის არა. ერთადერთი ახსნა, რაც მან ასეთ ჩანაწერს მოუძებნა, არის ის, რომ შესაძლოა პარლამენტს ნორმატიული აქტების შესახებ კანონში ცვლილებებზე მხარი არ დაეჭირა, თუ პარლამენტის მიერ ინიცირებულ საკანონმდებლო ინიციატივებზე რია სავალდებულო იქნებოდა. ხიშტოვანი ასევე სხვა პოტენციურ რისკებზეც საუბრობს. ისხების გამყალბებას არ დაიწყება. თუ მივიღეთ ცვლილება კანონმდებლობაში, რომლის მიხედვითაც სამთავრობო ინიციატივები საკანონმდებლო მოითხოვს რია და რიას გაკეთებას და საპარლამენტო ინიციატივები არ მოითხოვს, უბრალოდ გავართ რისკის წინაშე, რომ სერიოზული ცვლილებები მთავრობამ, ასე ვთქვათ, თავისი და რომელსაც არ უნდა მას რომ გაკეთდეს რია, ასე ვთქვათ, გაატაროს პარლამენტიდან, რომელშიც მთავრობას, რა თქმა უნდა, მთავრობის გუნდს ეყოლება თავისი მოკავშირეებს დავარქმევას, ფრაქციების სახით, პარლამენტარების სახით და კომიტეტებშიც ექნება თავისი ვთქვათ, მოკავშირეები და აქედან გამომდინარე, მთლიანი ინიციატივა ნაწილობრივ კარგავს ასწრს. აქ შეიძლება იყოს დისკუსია, ყველა ცვლილებაზე გჭირდება თუ არა რიას გაკეთება, ხო? და მნიშვნელოვანი იქნება იმ თამაშის წესების განსაზღვრა, რომ რა ტიპის რეფორმა დავარქვათ ამას, მოითხოვს წინასწარ აი ამ ცვლილებების შეფასებას და რა ტიპის არ მოითხოვს. PMCG-ის კვლევითი მიმართულების დირექტორი ფიქრობს, რომ მსჯელობის საგანს უნდა წარმოადგენდეს არა ის, რომ მთავრობის მიერ დაწერილი კანონპროექტებისთვის რია სავალდებულო იყოს, ხოლო პარლამენტისთვის არა. არამედ ის, თუ რაზე გავრცელდება რია და ვინ გააკეთებს რეგულირების გავლენის შეფასებას. კითხვის პირველ ნაწილზე კანონპროექტში მკაფიო წერია, თუ რაზე უნდა მომზადდეს რია. რეგულირების ზეგავლენის შეფასება სავალდებულოა ახალი კანონის პროექტის მომზადებისას. საქართველოს მთავრობის მიერ განსაზღვრულ საკანონმდებლო აქტებში ცვლილებების შეტანის შესახებ კანონპროექტის მომზადებისას. ამ მუხლის პირველი პუნქტის ბ-ქვეპუნქტის გარდა დამატებით საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით აღმასრულებელი ხელისუფლების დაწესებულებების მიერ კანონპროექტის მომზადებისას. მთავრობაში მომზადებული კანონპროექტის მიხედვით რიას მეთოდოლოგია საქართველოს მთავრობამ უნდა დაამტკიცოს. აღსანიშნავია, რომ რეგულირების ზეგავლენის შეფასება საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელებამდე სავალდებულო წესით გამოიყენება ინგლისში, გერმანიაში, ბელგიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადასა და სხვა განვითარებულ ქვეყნებში. და როცა ჩვენთანაც გახდება სავალდებულო, ეს იმას ნიშნავს, რომ მთავრობას მოუწევს, მაგრამ ძალიან სასურველია პარლამენტზეც გავრცელდეს ეს ვალდებულება, რომ ნორმატიული აქტის პროექტს განმარტებითი ბარათის ნაცვლად დაერთოს რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიში, რომელშიც აისახება არსებული პრობლემის არსი და ანალიზი, მისი გამომწვევი მიზეზები, მიზანი, რომლის მიღწევაც დაგეგმილია რეგულირებით, მიზნის მიღწევის ალტერნატიული ვარიანტებიც, ასევე არგუმენტები, რომლებიც ადასტურებს მიზნის მიღწევის შერჩეული გზის უპირატესობას. კანონპროექტის მოსალოდნელი ეკონომიკური, ფისკალური, სოციალური თუ სხვა შედეგები და რისკები თუ კანონი არ შეიცვლება და ასე შემდეგ. მთავრობის და იუსტიციის სამინისტროს მიერ ერთობლივად მომზადებულ კანონპროექტშიც წერია, რომ მცირე დროში განხორციელებული საკანონმდებლო რეფორმები შეიცავს გარკვეულ რისკებს. საჭიროა ჩამოყალიბდეს სათანადო მტკიცებულებაზე დაფუძნებული მიდგომა რეგულირების ზეგავლენის შეფასების მიმართ, რომელიც ეყრდნობა გამოკვლეული მონაცემების გამოყენებასა და აპრობირებულ სტრატეგიებს. გასათვალისწინებელია, რომ როდესაც საკანონმდებლო რეფორმები მრავალი მიმართულებით საკმაოდ მცირე დროში ხორციელდება, რაც თავის მხრივ რეგულირების ზეგავლენის შეფასებაზე უარის თქმის ერთ-ერთი მთავარი მოტივია, ამიტომ მას ყოველთვის თან ახლავს დაბალი ხარისხის კანონმდებლობის მიღების რისკი. დაბალი ხარისხის კანონმდებლობის დეფიციტი ნამდვილად არ გვაქვს სამწუხაროდ, არის ასეთი ფაქტებიც, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რიას მაქსიმალურად მოკლე დროში დანერგვა. ჯერჯერობით ბიზნეს სექტორი თავს იკავებს შეფასებების გაკეთებისგან, იმედი აქვს, რომ ახალ კანონპროექტებზე რეგულირების გავლენის შეფასების მომზადება სავალდებულო არა მხოლოდ მთავრობისთვის, არამედ პარლამენტისთვისაც იქნება. ელენე?
თელარა გელანტია, რია იყო ჩვენი საუბრის თემა, ოდნავ მოგვიანებით ჩვენი ჟურნალისტი თამუნა დემეტრაშვილი შემოგვიერთდება, რომელიც საპენსიო რეფორმის ირგვლივ ეკონომიკის სამინისტროს მიერ შემუშავებულ რეგულირების გავლენის ანალიზის მთავარ მიგნებებს შეგვიჯამებს პირდაპირ ეთერში. თუმცა მანამდე თქვენი ყურადღება მინდა შევაჩერო პრემიერ მამუკა ბახტაძის ერთ-ერთ მთავარ აქცენტზე მცირე მთავრობაზე. შეეხება შემდეგ უწყებებს. კულტურისა და სპორტის სამინისტრო შეერწყმება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. სასჯელ ახსულებისა და პრობაციის სამინისტრო შეერწყმება იუსტიციის სამინისტროს. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებულ გადაადგილთა პირთა დევნილთა და განსახლების სამინისტრო უქმდება, ხოლო მისი ფუნქციები გადანაწილდება 3 სხვადასხვა უწყებაზე. დევნილთათვის განსახლების ფუნქცია გადავა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. მიგრაციის კომპონენტ შინაგან საქმეთა სამინისტრო შეითავსებს, ხოლო სოციალური პოლიტიკა გადაეცემა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს. გარდა ამისა, რელიგიის სააგენტო შეერწყმება შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატს. ეკონომიკის სამინისტროს სივრცითი განვითარების კომპონენტი გადავა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. მცირე მთავრობის კონცეფციის კონტექსტში პრემიერისგან მხოლოდ 2 სხვადასხვა რიცხვი მოვისმინეთ. სულ დასაწყისში ეს რიცხვი იყო 100-120 მილიონი ლარი. დღეს მთავრობის ხდომის შემდეგ პრემიერმა განაცხადა, რომ მას შემდეგ, რაც ეკონომიკას ბიუროკრატიის შენახვა მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 3.9% დაუჯდება, 2 წლის განმავლობაში შესაძლებელი იქნება 250 მილიონი ლარის გამოთავისუფლება. ვხედავთ, რომ პრემიერ-მინისტრი მთავრობის ზომის ინდიკატორად ნაერთი ბიუჯეტის შრომის ანაზღაურებას მიიჩნევს. თუმცა ალბათ უფრო ზუსტი სურათის შეფასების შესაძლებლობა გვექნებოდა მთავრობის ზომის აზომად, რომ აგვეღო ნაერთი ბიუჯეტის გადასახდელების წილი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით. თქვენს ეკრანებზე უკვე გამოჩნდა გრაფიკა, სადაც ხედავთ, რომ 2017 წლის წინასწარი მონაცემებით მთავრობის ზომა, ანუ მთლიანი გადასახდელები მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 35%-ია. 2016 წელსაც იგივე მაჩვენებელი ჰქონდა. ბოლო წლების მანძილზე მთავრობის ზომა ყველაზე დაბალი 2013 წელს იყო და 29%-ზე ოდნავ მეტ შეადგენდა. სახელმწიფო ფინანსების ანალიზის დოკუმენტი მომდევნო წლების პროგნოზზე დაყრდნობით გვეუბნება, რომ დღეს არსებულ მაჩვენებელთან შედარებით არსებითი ცვლილება არ იგეგმება. კიდევ ერთი დეტალი, რომელიც პრემიერის მთავრობის ზომაზე უკეთეს წარმოდგენას შეგვიქმნიდა, თვითონ დაზოგვის სტრუქტურა. ამ კითხვაზე პასუხი დღემდე უცნობია. ნებისმიერი დეტალის დაზუსტების მცდელობას პრემიერისგან და მთავრობის წევრებისგან ერთი პასუხი ხვდება, თანამშრომლების მასობრივი დათხოვნა არ იგეგმება. ჩვენ ახლა შეგვიძლია შევხედოთ საჯარო სექტორში დასაქმებულთა მაჩვენებელს და ვნახოთ რა ტენდენციით ხასიათდება საჯარო სექტორში დასაქმება. გრაფიკაზე, რომელიც თქვენს ეკრანებზეა უკვე ნათლად ჩანს, რომ 2017 წელს საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა და მისი წილი მთლიან დასაქმებაში გაიზარდა. მეტიც, ეს მაჩვენებლები 2013-2014 წლებში არსებული შემცირების შემდეგ ზრდის ტენდენციას დაუბრუნდა. კიდევ ერთი აქცენტი, რაც დღეს პრემიერმა კიდევ უფრო დააზუსტა, იყო ის, რომ ბიუროკრატიაზე დაზოგილი თანხები სხვადასხვა სოციალური პროგრამებისკენ იქნება მიმართული, რაც პრაქტიკულად დაზოგვა აღარც გამოდის, თუ გავითვალისწინებთ, რომ სოციალური მიმართულებების დაფინანსება მთავრობის მიმდინარე ხარჯებს წარმოადგენს და სოციალური უზრუნველყოფის მუხლის ნაწილია. აქვე შეგვიძლია შევხედოთ ნაერთი ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯებსაც, რომელიც მოიცავს როგორც ადმინისტრაციულ, ანუ შრომის ანაზღაურებას, საქონელსა და მომსახურებას, ისე სუბსიდიებს, გრანტებს, პროცენტ სოციალურ უზრუნველყოფას და სხვა ხარჯებს. ხედავთ, რომ 2017 წლის ნაერთი ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის 25%-ზე, ოდნავ მეტია ეს მაჩვენებელი 2014 და 2016 წლებში 26%-ს აღემატებოდა, ხოლო ბოლო წლებში ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 2011 წელს დაახლოებით 24% იყო. 2010-2017 წლებში ნაერთი ბიუჯეტის შრომის ანაზღაურება მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით საშუალოდ 5%, ხოლო საქონელი და მომსახურება კი საშუალოდ დაახლოებით 4% იყო. ბოლო წლებში მთლიანად ადმინისტრაციულ ხარჯებს და მათ შორის ცალ-ცალკე შრომის ანაზღაურებასა და საქონელისა და მომსახურების ხარჯებს გამოკვეთილი ყოველწლიური კლების ტენდენცია არ ახასიათებს. მხოლოდ ჩემი დასკვნა არ არის და ფაქტ-მეტრიც ასე აფასებს რიცხვებში, რომ ის, რაც მამუკა ბახტაძემ დაანონსა, პრაქტიკულად მთავრობის ზომის შემცირება არ გამოდის. ლოგიკურია, რომ ეკონომიკის სტიმულირებისთვის საუკეთესო ვარიანტია, რაც შეიძლება მეტი ფული დარჩეს ეკონომიკაში.
რა ხდება დღეს ქვეყანაში საგადასახადო ტვირთის კუთხით და როგორია ტენდენცია? ამის დანახვაც შეგვიძლია ჩვენ უკვე შემდეგ გრაფიკაზე. ტენდენცია, რომელიც აქედან იკვეთება, არის ასეთი: ბოლო წლებში საგადასახადო ტვირთი საშუალოდ 25%-ია, ამასთან საგადასახადო ტვირთის მოცულობას გამოკვეთილი შემცირების ტენდენცია არ აქვს. პირიქით 2014 წლიდან მისი პროცენტული მაჩვენებელი გაიზარდა. რაც შეეხება სამინისტროების რაოდენობის შემცირებას და ფუნქციების გაერთიანებას, აქაც მიუხედავად იმისა, რომ ტენდენცია ცალსახად დადებითია, ვერ ვიტყვით, რომ მხოლოდ ეს ნაბიჯი ან პირდაპირ ეფექტიანობას განსაზღვრავს, ან მცირე მთავრობას. და ბოლოს, ახალი მინისტრთა კაბინეტის თემასაც რომ გამოვეხმაუროთ, მთავარი ინტრიგა შეინარჩუნებს თუ არა იუსტიციის მინისტრის პოსტ თეა წულუკიანი ამ კვირაშიც ინტრიგად დარჩა. სამაგიეროდ გავრცელდა ხმები ორი კანდიდატურის ვინაობის შესახებ ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრების პოსტებზე. ეკონომიკის მინისტრის პოსტზე გიორგი ქობულიას კანდიდატურა განიხილება, ის თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის და შემდგომ ამერიკული ემორის კურსდამთავრებულია. გიორგი ქობულია 2001 წლიდან დღემდე მსოფლიოში უმსხვილესი საკონსულტაციო კომპანია McKinsey-ს გუნდის წევრია. დღეს უფროსი პარტნიორის რანგშია McKinsey-ს მოსკოვის ოფისში. სადაც საერთაშორისო მასშტაბით სხვადასხვა კომპანიას, მათ შორის ნავთობპროდუქტების, ბუნებრივი აირის, მეტალურგიული სექტორის და ასევე წიაღისეულის მომპოვებელ გადამამუშავებელ კომპანიებს უწევს კონსულტირებას. ქობულიას მოვალეობებს შორის შედის ამ კომპანიების ორგანიზაციული ტრანსფორმაცია, სტრატეგიის შემუშავება, შესყიდვების მწყობრი სისტემის დანერგვა და სხვა. ვიდრე McKinsey-ს შეუერთდებოდა, ქობულია საქართველოს კარდიოლოგიის ინსტიტუტის კარდიოლოგი იყო. ასევე იყო უმსხვილესი ამერიკული ფარმაცევტული კომპანია Merck Sharp & Dohme-ის მეცნიერ-თანამშრომელი. გავრცელებულ ინფორმაციებს თუ დავუჯერებთ, ფინანსთა მინისტრის თანამდებობაზე დავით ამაღლობელის კანდიდატურა განიხილება. ის ბოლო 9 წელია ამერიკის შეერთებულ შტატებში მუშაობს. დღეს ის საერთაშორისო სავალუტო ფონდში უფროსი ეკონომისტის პოზიციას იკავებს. დავით ამაღლობელი 2007 წლის ნოემბრიდან 2009 წლის თებერვლის ჩათვლით იყო საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი. დამთავრებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და შემდგომ ამერიკაში ორეგონის უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტი. სხვადასხვა დროს ნამუშევარი აქვს ეკონომიკური პოლიტიკისა და რეფორმების მიმართულებით. 2004 წლის იანვრიდან მუშაობდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქართველოს წარმომადგენლობაში ფისკალურ ექსპერტად. იმავე წელს დაინიშნა საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილედ. 2005 წლის მარტიდან 2009 წლის ნოემბრამდე იკავებდა საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის პოსტს. 2007 წლის ნოემბრიდან 2009 წლის თებერვლამდე კი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობას ასრულებდა. რა მოლოდინები აქვს ბიზნესს? მლაშა პაპაშვილია ჩვენი სტუმარი დღეს ანალიტიკაში. მოგესალმებით, ბატონლაშა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. გიორგი ქობულია და დავით ამაღლობელი, თუ გეუბნებათ რაიმე სახელები და ზოგადად თქვენი მოლოდინები როგორია ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრებთან მიმართებით, რა უნდა გააკეთონ მათ განსხვავებულად, ვიდრე ამას, ესე ვთქვათ, წინა პრემიერის მთავრობა აკეთებდა? დავითთან უფრო დავით ამაღლობელი ჩემი საბანკო მოღვაწეობის დროს იყო. ზუსტად არ მახსოვს პერიოდები, მაგრამ როგორც თქვენ აჩვენეთ, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი მოვალეობის შემსრულებელი აქედან ვიცით. ქობულია ახალი სახე ალბათ მთელი საქართველოსთვის. ექიმობიდან ბიზნესში, ამ ფინანსთა მინისტრობა. საინტერესოა ძალიან McKinsey-ს ხო ზუსტად ესეთ ადამიანებს ეძებს, ის არ ეძებს ვიწრო სპეციალისტებს, ის ეძებს ორგანიზაციული ნიჭით დაჯილდოებულ ხალხს, ის ეძებს აქტიურ მენეჯერებს, ამდენად ტყვა დააკმაყოფილა McKinsey-ს ესე მოთხოვნები და იმედია. რას უნდა აკეთებდეს ახალი მთავრობა, ესე რომ ვთქვათ, ახალი პრემიერის ხელმძღვანელობით განსხვავებულად, რასაც აკეთებდა დაუშვათ გიორგი კვირიკაშვილის მთავრობა? ბანალური რაღაცებით არ მინდა თავი შეგაწყინოთ და რა ვიცი, ზოგადად ყოველდღიურ გადაწყვეტილებებს უნდა აკეთებს ყველა ჩინოვნიკი. თავარი არის რომ დღეში მიიღო რაც შეიძლება მეტი გადაწყვეტილება, უპასუხოდ არ დატოვო კითხვები. აუცილებლად რაღაცა შეგეშლება, მაგრამ თავარია რაც შეიძლება ყოველდღურად შეეცადო რომ ნაკლები შეცდომა დაუშვა. წინა მთავრობის დროს ეს იყო პრობლემა. ამას იმიტომ გეკითხებით, რომ ბიზნესი ყოველთვის დადებითად მოიხსენიებდა, დაუშვათ იმ კომუნიკაციის ხარისხს, რაც მას ჰქონდა ყოფილ პრემიერთან გიორგი კვირიკაშვილთან. კომუნიკაცია ნამდვილად ჰქონდა, ურთიერთობა იყო ყველაფერი. გადაწყვეტილების ნაკლებობა იყო მაინც. ანუ ბიუროკრატიული გადაწყვეტილებების ნაკლებობა ზოგადად რო ვთქვათ, უფრო ჩქარი და
უფრო მიზან მიმართული გადაწყვეტილებები გჭირდება ჩვენ ბიზნესს. მე მინდა რომ თქვენ ახლა გაჩვენოთ, ესე ვთქვათ, ეკონომიკური ზრდის მონაცემები, რომლებიც დღეს ესე ვთქვათ გამოაქვეყნა საქსტატმა, ეს არის წინასწარი მონაცემები. ჩვენ ხედავთ უკვე გრაფიკას და ვხედავთ, რომ 2018 წლის მაისში ეკონომიკა არის გაზრდილი 7.9%-ით და 2018 წლის 5 თვის საშუალო ზრდა იყო 6.1%. ამ ფონზე, როდესაც ესე ვთქვათ, ეს რიცხვები მოვისმინეთ ჩვენ, TV პირველის ერთ-ერთი პროდიუსერი შემოვიდა ჩვენთან ოთახში და სრულად გულწრფელად იკითხა, რომ თუ კი ეკონომიკურ ზრდის ესეთი მაჩვენებლები გვაქვს 7.9%, საკმაოდ მაღალი პროცენტია თუ გავითვალისწინებთ, ესე ვთქვათ, ბოლო პერიოდის ეკონომიკურ ზრდებს და ალბათ 6.1%-ით, მაშინ რატომ ვერ მოხვდაო იგივე დაუშვათ დიმიტრი გუნციშვილი ამ ახალ მთავრობაში ან საბოლოო ჯამში რატომ გახდა გიორგი კვირიკაშვილის შეცვლის მიზეზი, ესე ვთქვათ, სწორედ ეკონომიკურ პოლიტიკასთან შეუთავსებლობა, რაც ყოფილმა პრემიერმა თქვა. მე არ გთხოვთ თქვენ ცხადია პოლიტიკურ შეფასებებს, ვიცი რომ ბიზნესს არ უყვარს, ამიტომ ამას არ გთხოვთ, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს თქვენგან რამდენად ცხადია თქვენთვის წმინდად ეკონომიკური პოლიტიკის ჭრილში, რატომ არის დღეს პრემიერი ბახტაძე და არა გიორგი კვირიკაშვილი და იცვლება, ესე ვთქვათ, მთავრობის შემადგენლობაც. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ აი თუ კარგი იყო, რატომ ჩვენთვის კითხვა არის, ახლა ეს უფრო პოლიტიკური გადაწყვეტილებები მგონი არ არის, შეიძლება რაღაცა დაანონსდა, მაგრამ ეს გუნდის გადაწყვეტილება პოლიტიკური მმართველი გუნდის ვერ ვიტყოდი რომ მარტო ამაზე არის დამოკიდებული. მმართველი გუნდი ბოლო პერიოდში და მათი შექმნილ სიტუაციას ერთი მეორე საკითხი ისინი. ეს იყო უფრო მე ვფიქრობ ამის უფრო პოლიტიკა. ხო, იმიტომ პოლიტიკური სიტუაცია მღელვარება ხალხის ჯერ იყო ამ კლუბების кейსი, შემდეგ ეს სარალიზესთან დაკავშირებული თემები და მე მგონი ამ ფონზე უკვე რაღაც პრეტენზიებიც იყო ეკონომიკურ ნაწილში. მე ზოგადად ვიტყოდი რომ გადაწყვეტილებები მაინც მაკლდა როგორც ბიზნესში. ანუ UNICEF-ი და სიგარიბე არ იყო, ესე ვთქვათ. ალბათ თავარი მოტივაცია. რა თქმა უნდა. და ასევე იყო ერთ-ერთი დავით ჭიჭინაძემ თქვა, თუ სწორად მახსოვს, რომ გიორგი კვირიკაშვილიო კომერციულ ბანკებს ლობირებდაო და მათ ინტერესებს ატარებდაო. მე არ დაგეთანხმებით. მე მახსოვს. არ ლობირებდა. რა თქმა უნდა არა. მე მახსოვს თქვენ იყავით ჩემთან ერთ-ერთ ეთერში და მაშინ თქვით თქვენ რომ დროა კომერციული ბანკები გახდნენ უფრო პარტნიორები ბიზნესების და ისწავლონ მეტი რისკის საკუთარ თავზე აღებაო და ამ კუთხით მუშაობთ რაც გარკვეულ რეკომენდაციებს. მაგის გაკვეთილები არ მინდა მე რომ მოვთხოვო ვინმეს, მე ვიზახოდი რომ არ აკეთებენ ამას და ამაში ეროვნულ ბანკს დანაშაულებდი. ეროვნულ ბანკს რატომ? ეროვნული ბანკი არის, უნდა არეგულირებდეს ამას, უნდა თავისი ამ ქვეყნის თავისი ფისკალური აგენტები საგადასაღადო არ არის მარტო ეკონომიკის ნაწილში ბანკებით უშვებს ფულს. პირდაპირ ეროვნული ბანკი ვერ მუშაობს ეკონომიკაზე ბანკების მეშვეობით და ძალიან რეგულირებულია მთელ მსოფლიოში ყველგან. იქით მიმართავს ბანკების აქტივობას ქვეყანა, საერთოდ თვითონ ჭირდება და რა სტრატეგიაც აქვს. ამდენად ეროვნულ ბანკს შეუძლია მოთხოვნის დონეზეც კი მოითხოვოს ეს თუ ის მიმართულების განვითარება, ამა თუ იმ მიმართულების განვითარება. მას შეუძლია ასევე როგორც ახლა გაკეთდა შეზღუდვები, გარი ჭარბვალიანობა ახლა ესეთი ყვადაღებული თემაა, მაგრამ თუ ეს შეუძლია, ასევე შეუძლია თვითონ მიანიშნოს საით. უნდა სოფლის განვითარება, სოფლის მეურნეობის მოითხოვს. ჭარბვალიანობა ახსენეთ და ჭარბვალიანობის თემა უფრო მეტად ასოცირდა საბოლოო ჯამში, ესე ვთქვათ, პრემიერთან, დღევანდელ პრემიერთან, მამუკა ბახტაძესთან. მამუკამ თავის ფინანსთა მინისტრობის პერიოდში აიღო თავის თავზე და დაანონსა და დაიწყო ეს პროცესი, თორე ამიტომ არის მასთან კავშირი, არა იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრია დღეს. მართლაც მის პერიოდში და მან დაანონსა გადადგა ეს ნაბიჯები. ესე ცნობილი თემა იყო. ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით. ჭარბვალიანობა რეგულირება ჭირდება ყველა საქმეს, ყველაფერს ჭირდება რეგულირება.
ერთ ქუჩაზე რომ 5 სახენკლი არ იყოს, ამასაც სახელმწიფოს ვაფრალებ მე. ამდენი აშენებული კონცენტრირებული საძილე რაიონებში ამხელა ანუ ეხლა ბიზნესის წარმომადგენელი მეუბნებით მე რომ თავისუფალ ბაზარზე და კონკურენციაზე უფრო მნიშვნელოვანი არის რეგულირება სახელმწიფოს მხრიდან? არა, თავისუფალი ბაზრის ერთმანეთთან კავშირში არანაირად არ არიან ეგენი. შენ უნდა არეგულირო, რომ ქვეყანაში არ კონდეს 4000 ბენზინგასამართი რა ქვია ბენზინგასამართი ცენტრი. რაც არ არის ეკოლოგიასაც აზიანებს, ერთმანეთს აკოტრებენ, ერთ ქუჩაზე 17 სახენკლი რო არ იყოს, ეს უნდა არეგულიროს სახელმწიფო. მაგრამ მომხმარებელს საძილე რაიონში რო ოფისი არ უნდა გახსნა. ესეც 2-4-4-ია და მთელი მსოფლიოს ყველა მეგაპოლიში გეტყვენა იგივეს. ამაზე ყველასთან მქონდა საუბარი. იციან. არ შეიძლება რომ ისედაც საძილე რაიონია იყოს, გასართობი რაიონი, ერთად ვერ გუობენ ერთმანეთს. ჩვენ ძილი გვინდა, ესენი მღერიან. შენ მოდიხარ სახში ხახვი და ტვირთული კარტოფილი და ვიღაცა ხალხს ხდება. შეიძლება ეგრე? არ უნდა იყოს. კარგი. არა, სამყაროში არა, ჩვენ რამე ახალს კი არ მომო. ესე გაიზარდა ჩვენთვის სამაგალითო დასავლეთი. ამ ფონზე, ყველაფრის ფონზე, რაზეც ვისაუბრეთ და ნელ-ნელა დასრულებისკენ უნდა წავიყვანოთ ჩვენი საუბარი. როგორ შთაბეჭდილებას ტოვებს პრემიერი მამუკა ბახტაძე თქვენზე და რა მოლოდინები გაქვთ მის მიერ გატარებულ პოლიტიკასთან დაკავშირებით? აი რაც ახლა მოისმინეთ, მცირე მთავრობის კონცეფცია, ახალი ეკონომიკური მოდელი, უფრო სამართლიანი თამაშის წესებით, შემცირებული სამინისტროებით. კარგად დაიწყო ვიტყოდი და ჩვენ ყველანაირად ხალხს დაუჭერთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ინტერესია რომ წარმატებული იყოს ხელისუფლება. კარგად დაიწყო ფიქრობ, ეს ნაბიჯები მისასალმებელია, უნდა განვავითარო. უფრო ურჩევდი განსახელმწიფოებრობა უფრო აგრესიულად მეტად მოხდეს. იმ ბიზნესების რაც კი შეიძლება ჩამოშორდეს სახელმწიფოს, უნდა ჩამოშორდეს და ბიზნესმა აკეთოს. ასევე დეცენტრალიზაცია, კარგი იქნება, რომ მეტი ყურადღება მიაქციონ. ჩვენ გვიდა წარმატებული ახალგაზრდები, თუ ძველი გაზრდები არ აქვს მნიშვნელობა ადგილებზე, რაიონებში. ჩვენ გვიდა კარგი გუბერნატორები, წარმატებული გამგებლები, იმათ მაიციან თავიანთი რაიონის სადგევარი და ძალიან ძნელი აქვს ცენტრიდან რომ მათი სადგევარი გაითავისო და მართო. ამდენად კარგად დაიწყო, ჩვენ ყველანაირად დაუჭერთ ხარს, ახალგაზრდა ადამიანია, რაღაც იცის ჩვენი სადგევარი ბიზნეს ასოციაციის წევრი იყო, რომ ჯერ კიდევ როცა რკინიგზას ხელმძღვანელობდა და ენად საერთო გვაქვს, მე მგონი. ძალიან თუ არ იქნება პოლიტიკური წნეხი და გარედან თუ დავასწრით, მე მგონი მოახერხებს რა რაღაც ნაბიჯები წინ გადადგეს. პოლიტიკურ წნეხში რას გულისხმობთ? არ ვიცი რა მოხდება, როგორც არ იმართება ჩვენ როგორც გარეშე ისე შიდა 1000 მოძრაობა ახლა 21 საუკუნეში და აღმასრულებელ გუნდს ჭირდება სიმშვიდე და მეტი საქმის კეთება. ყოველდღიური გადაწყვეტილებები, რაც თავარია. ყოველდღიური გადაწყვეტილებები. არ უნდა დაკიდონ საქმეები, განხილველი, გადაუწყებელი, ადგილებზე უნდა გავიდნენ, ბიზნესს ესაუბრონ, ინტენსიური კავშირი ბიზნესთან. ჩვენზე კარგად არიციან. ჩვენ თუ ბიზნესმენი მეკითხება ყოველთვის როგორიც რა რეიტინგშიც არ უნდა მოხდეს ქვეყანა, აუცილებლად კითხავს ბიზნესს. ჩვენ როგორი მაყოფილი ვართ რა. ჩვენ ვართ ელჩები ამ ქვეყნის ანუ ბიზნესმენები, მე და ჩემი მეგობრები. FDI-ის მოსაზიდად, ანუ პირდაპირ ესეთი ინვესტიციების მოზიდვა თუ გვინდა საზღვარგარეთიდან, ჩვენ უნდა ვიყოთ პირველ რიგში მოტივირებული ჩავდოთ ამ ქვეყანაში ფული. ამისთვის ჩვენ გვჭირდება გადაწყვეტილება, არ უნდა გავიჭედოთ ადგილებზე ამა თუ იმ მიმართულებით. ცუდი გადაწყვეტილებები არ უნდა მოვიდეს შემაფერხებელი. ეს ადვილის ამართავი არ არის, 100-200 გადაწყვეტილება ყოველდღიურად. აი ვისგან მოდიოდა ესე ვთქვათ, აი ცუდი შემაფერხებელი გადაწყვეტილებები. აი ვისთან იყო ყველაზე რთული ეს კომუნიკაციის? ადვილად რო შევაფასო, ხო, 100-200 გადაწყვეტილება ყოველდღიურად. უნდა მიიღოს პრემიერმა თუ ნებისმიერმა მინისტრმა 100-200. 5-6 თუ მიიღებ, მაინც არ ახლა არაფერი არ მოხდება, არაფერი ისეთი არ ჩამოიშლება ეკონომიკა, მაგრამ ზუნზულით ვივლით ნელა ისი დროც არ აქვს, ამიტომ ჯობია რომ მეტი გადაწყვეტილებები ადგილებზე გასვლა აუცილებლად კაბინეტებიდან გადაწყვეტილი საკითხები არ შეიძლება, დაუშვებელია. კანონითაც ევალებათ მათ ასეთი მოქმედება, რომ მივიდნენ მოусმინონ ადამიანებს თუ არიციან ესა თუ ის საკითხი, ყველაფრის სპეციალისტი ვერ იქნება, ყველა მინისტრი უნდა მოიწიოს
კანონით ევალებოდა მას ამისთვის ფულის დახარჯვა შეუძლია შევისწავლე კარგად, რომ მოიწვიოს ექსპერტი დაიხმაროს, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. თელარამ თქვა ბიზნესი თავს იკავებს რიას შეფასებისგანო და რიას დოკუმენტის შეფასებისგანო და თქვენ თუ არ შეიკავებთ თავს მითხარით ანუ უნდა იყოს თუ არა სავალდებულო და მათ შორის ყველასთვის მათ შორის პარლამენტისთვისაც პარლამენტის მიერ მომზადებულ მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ინიციატივები უნდა დაექვემდებაროს თუ არა ამ ტიპის ანალიზს რომ რეგულირების გავლენა წინასწარ იყოს პროგნოზირებული და გათვლილი. ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და გუნდურობაზე თუ საუბრობთ, თუ თამაშის წესის შემოვიდა, მე ვფიქრობ ყველასთვის სავალდებულოა რომ მიყვეს ამას და თუ ეხლა გახლეჩილობა და ვერ ვიმღერეთ ერთი სიმღერა, იცით რასაც როგორი სანახავია, როცა თავისი ბანი აქვს თითეულს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ რომ იკავით ჩვენთან ერთად. ეს იყო ლაშა პაპაშვილი. მასთან ერთად კიდევ ერთხელ შევაჯამეთ ის მოლოდინები, რაც ბიზნესს აქვს ახალი პრემიერის ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ ისევ საინტერესო თემებით დავბრუნდებით. უყურებთ ანალიტიკას, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ახალი პრემიერი და მისი ეკონომიკური პოლიტიკა არის დღეს ჩვენი ანალიტიკის მთავარი თემა და ცხადია მამუკა ბახტაძის გზა პრემიერობამდე ისე არ ჩაივლიდა, რომ მისთვის საქართველოს რკინიგზის შემცირებული ტვირთბრუნვა არ შეეხსენებინათ. ჩვენ ახლა შევეცდებით გავცეთ პასუხი კითხვას იმ პირობებში, როცა ნედლი ნავთობი მართლაც მილსადენში გადავიდა და რეგიონის ქვეყნების ვალუტები გაუფასურდა, არის თუ არა რესურსი იმისთვის, რომ ეს ტვირთების ნაკადი გაიზარდოს. სტატისტიკა ასეთია. ეკონომიკის სამინისტროს მონაცემებით 2018 წლის პირველ 4 თვეში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით რკინიგზის ტვირთბრუნვა 8%-ით შემცირდა. ეს ტენდენცია 2012 წლიდან არ იცვლება. მე ახლა მეტი დეტალით უკვე საქმის კურსის წამყვანი დავით ჯალაღონია შემომიერთდება. დათო, გამარჯობა, დიდი მადლობა ანალიტიკაში შენი აქტივობისთვის. მოგესალმები ელენე, საქართველოს რკინიგზის კონკურენტუნარიანობის უახლეს შეფასება სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრი თავაზობს, რომელმაც გადახედა კონკურენტი დერეფნის ტარიფებს სწორედ ნედლი ნავთობის გადაზიდვისთვის, რაც დღეს ძირითადად უკვე მილსადენშია და ასეთი სურათი მიიღო. აზერბაიჯანიდან ნედლი ნავთობის ტრანსპორტირება შავ-ზღვამდე საქართველოს რკინიგზის გავლით 56%-ით უფრო ძვირია, ვიდრე გადაზიდვა ბაქო-ნოვოროსისკის ხაზით. თურქმენეთიდან ნედლი ნავთობის ტრანსპორტირება ბაქოს გავლით ბათუმამდე 35%-ით არაკონკურენტუნარიანია, ვიდრე მახაჩკალა-ნოვოროსისკის გზით და მესამე დერეფანი ყაზახეთიდან მომავალი ნედლი ნავთობი, რისი ტრანსპორტირება ჩავ-ზღვამდე გადამზიდავებისთვის ასევე მახაჩკალა-ნოვოროსისკის მიმართულებით უფრო ხელსაყრელია 24%-ით. ასე რომ ამ კვლევის მიხედვით ნედლ ნავთობს საქართველოს რკინიგზის დერეფანში ამ სატარიფო პოლიტიკის პირობებში არც არავინ დატოვებდა. რაც შეეხება მოქმედ ტარიფებს, ჩვენი რკინიგზის სარკინიგზო ზოგადად სისტემაში არსებობს საბაზო ტარიფები, საბაზისო, სპეციალური ტარიფები და მოცულობითი ტარიფი. ეს უკანასკნელი ნედლი ნავთობის გადაზიდვისთვის მოქმედებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ წრიურად ტვირთი 2,2 მილიონ ტონას მიაღწევს, რადგან ნავთობმა უკვე მილსადენში გადაინაცვლა ნედლმა, ახლა ამ მოცულობის ტვირთები ჩვენს დერეფანში ვერ ხვდება და შესაბამისად ვერც ვერ ამისარგებლობს ამ შეღავათიანი ტარიფით. ამიტომ სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი პაატა საგარეიშვილი ფიქრობს, რომ ეს ტარიფი უნდა გაუქმდეს და ნავთობის გადაზიდვის მსურველებს სპეციალური ტარიფები უნდა შევთავაზოთ ზუსტად ისე, როგორც ეს მშრალი ტვირთებისთვის არსებობს დღეს. უნებრივია რა 2,2 მილიონ ტონას რაც სატარიფო პოლიტიკაში არის დაფიქსირებული, ვერც ერთი მეწარმე, ვერც ერთი სახელმწიფო ვერ მოიტანდა და შესაბამისად არაპროდუქციულია ასეთი ტარიფის დაფიქსირება. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რომ ჯანსაღი კონკურენცია ჩამოყალიბდეს, მდგომარეობს იმაში, როგორც მშრალი ტვირთებისთვის არსებობს სპეციალური ტარიფები, ანალოგიურად არ იყოს მიბმული მოცულობით ტარიფებზე ნავთობი და ნავთობპროდუქტებისათვის და ამით მოხდეს ნიველირება.
დღეს რკინიგზის დერეფანში მშრალი ტვირთების გადაზიდვის მხრივ ასეთი მდგომარეობაა. 2012 წელთან შედარებით მადნების გადაზიდვა 42%-ით შემცირდა, მარცვლეული 79%-ით, ფერადი ლითონების და ჯართის 36%-ით, ჩაქრის 46%, სამშენებლო მასალის 31%-ით, ქიმიური ნივთიერებებისა და სასუქის პირიქით 10%-ით გაიზარდა. ჩვენ დავინტერესდით ამ სფეროში გამოცდილ კომპანიებს რა ვითარება აქვს სარკინიგზო გადაზიდვების თვალსაზრისით, ბოლო მონაცემებით გაიანთი ლოჯისტიკის ტვირთბრუნვა ამ მხრივ ასევე შემცირებულია. კომპანიის მენეჯერი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ მიზეზებს შორის ერთ-ერთი თავად საქართველოს რკინიგზის შვილობილი კომპანიაა, რომელიც თითქმის 2 წელია უკვე კონკურენციას უწევს კერძო გადამზიდავებს და მათ კლიენტებს ცხადია საქართველოს რკინიგზის სახელით გარკვეულ ტვირთებზე დაახლოებით 20%-ით შეღავათიან ტარიფებს თავაზობს. თუმცა არის ასევე სხვა ფაქტორებიც, რაც ზოგადად ჩვენი ქვეყნის სარკინიგზო დერეფნის კონკურენტ უნარიანობაზე ბოლო წლებში უარყოფითად დაისახა, მათ შორის ერთ-ერთი ფოთის სპორტის მომსახურების მაღალი ფასებია. სპორტის თავის წილი აქვს ამაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირი პორტი გვაქვს, არა მარტო ამიერკავკასიაში, მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ძვირი პორტია. ჩვენთან APM ტერმინალიც რაც ფუნქციონირებს საქართველოში. თვითონ აზერბაიჯანს შეუმცირდა ძალიან ტვირთბრუნვამ. თუ შევადარებთ გასულ წლებს, რა თქმა უნდა, საუკუნის პროექტები განხორციელდა აზერბაიჯანის მიმართულებით იგივე VIP-ის რამდენიმე პროექტი, რომელშიც ჩვენც აქტიურად ჩართულები ვიყავით. ეს ძალიან შემცირდა. ამას გარდა გარკვეული სანქციები მოეხსნა ირანს, რომელიც ირანი ასევე კარგი ტრანზიტული რეგიონია და სტრატეგიული პარტნიორი იგივე თუნდაც ჩინეთისთვის, ინდოეთისთვის და ასე შემდეგ, შორეულ აღმოსავლეთის ქვეყნებისთვის. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრი ამახვილებს ყურადღებას რკინიგზის სამეთვალყურეო საბჭოს ეხება, სადაც თავმჯდომარის ჩათვლით 7 წევრია. ყველა მათგანის ბიოგრაფია რკინიგზას გამოქვეყნებული არც აქვს, ვიცით რომ მათ შორის ეკონომისტი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და ფიზიკოსიც არის. პატაც საგარეიშვილის აზრით, ეს საბჭო სამოქალაქო სექტორიდან დარგი სპეციალისტებით და სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლებით თანაბრად უნდა იყოს დაკომპლექტებული, რათა გადაწყვეტილებებმა არსებულ გამოწვევებს უპასუხოს. სამეთვალყურეო საბჭოში იმისათვის, რომ მისი ფუნქციონირება გამჭვირვალე იყოს და იყოს კონკურენტული, აუცილებელია პირობითად 2 ბლოკისგან შემდგარი იყოს სამეთვალყურეო საბჭო. პირველი ეს არის სახელმწიფოს წარმომადგენლების, ეს იქნება ფინანსთა მინისტრის მოადგილის, ეკონომიკის მინისტრის მოადგილის, ქონების წარმომადგენლების, ანუ უნდა იყოს პიროვნები, რომლებიც სახელმწიფო უწყებაში პარალელურად აქვთ გამოცდილება და მეთვალყურეს როლი ექნება ამ გადმოსახედიდან და გარდა ამისა აუცილებელია თავისუფალი წევრების, მაგრამ ხას უსვამ ეს თავისუფალი წევრები აუცილებლად უნდა იყვნენ რკინიგზის გამოცდილებით, ინფრასტრუქტურის, გადაზიდვების, რკინიგზის მენეჯმენტის. საქართველოს რკინიგზის მენეჯმენტთან ინტერვიუს ჩაწერას ჩვენ 2 კვირა ვცდილობთ, თუმცა ხან უცხოელი სტუმრების, ხან კი პასუხისმგებელი პირები საქართველოში არ ყოფნის გამო ვერ მოვახერხეთ. მთავარი რაც გვაინტერესებს ერთ-ერთი არის ის, თუ რა გეგმა აქვს რკინიგზის მენეჯმენტს იმ პირობებში, როცა კონკურენტები ძლიერდებიან. გარდა ამისა, ჩვენ ჩინეთში საქართველოს ელჩისგან ვიცით, რომ მხოლოდ კულუარულ დონეზე, მაგრამ მაინც უკვე განიხილება აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი ახალი ჩქაროსნული რკინიგზო მაგისტრალის მშენებლობა. დავით აფციაურის ინფორმაციით, ეს იდეა სპეციალისტების მიერ დასამუშავებელია, თუმცა მისი მთავარი მიზანი ჩინეთსა და რეგიონის ქვეყნებს შორის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების გათვალისწინებით სარკინიგზო კავშირის განვითარებაა. ამ გზის ტრაექტორია და პარამეტრები ჯერ უცნობია, მაგრამ მისი სახით საქართველოს სარკინიგზო დერეფას შესაძლოა კიდევ ერთი კონკურენტი გამოუჩნდეს. ელენე. ეს იყო დავით ჯალაღონია, საქმის კურსის წამყვანი, რომელმაც ანალიტიკისთვის შეკრა რკინიგზის პოტენციალის თემა, რისთვისაც დიდი მადლობა მას და აქვე უნდა ვთქვათ ალბათ, რომ სარკინიგზო გადაზიდვები და ტარიფების თემა ასევე საინტერესოა კომპანია აგარის შაქრის კონტექსტშიც, როგორც კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ალხან ალიზადემ საინფორმაციო სააგენტო Business Times განუცხადა, კომპანიის სრული დატვირთით ამუშავება მხოლოდ მას შემდეგ მოხერხდა, რაც სახელმწიფომ კომპანიას სწორედ სარკინიგზო გადაზიდვის შეღავათიანი ტარიფი შესთავაზა. რამხელა ეს შეღავათი ჯერ ცნობილი არ არის, თუმცა თუ მხოლოდ ამით გახდა შესაძლებელი კომპანიის ამუშავება, ფაქტია, რომ მცირე თანხაზე
არ უნდა იყოს საუბარი. Როგორც დათომაც თქვა, გვაქვს ჩვენ კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ ზოგადად რამდენად კონკურენტუნარიანია საქართველოს რკინიგზის ტარიფები და რამდენად უწყობს ხელს საქართველოს სატრანზიტო ფუნქციის ათვისებას და განვითარებას. იმედი გვაქვს, რომ საქართველოს რკინიგზამ ბოლოს მაინც მოვასწუნდათ სტუდიაში ამ და სხვა დაგროვილ თემებზე სასაუბროთ. და ახლა როგორც შეგპირდით, თამუნა დემეტრაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მან დაამუშავა ეკონომიკის სამინისტროს მიერ მომზადებული რია დაგროვებითი საპენსიო რეფორმის შესახებ. ჩვენს მაყურებლებს გახსოვთ ალბათ, რომ რეგულირების ანალიზის მომზადება ეკონომიკის სამინისტრომ ჯერ აისცეთ სთხოვა, შემდეგ მიღებულ შედეგებს, რომლებიც ცალსახად დადებითი არ იყო, სამუშაო დოკუმენტი დაარქვა და მათ გასაჯაროებას საერთოდ არ აპირებდა, თუმცა ანალიტიკამ მაინც მოიპოვა ეს დოკუმენტი და გაგაცნოთ კიდეც დღეს უკვე ეკონომიკის სამინისტროს მიერ მომზადებულ რიას გაგაცნობთ. თამუნა, გამარჯობა, მუშაობთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. რეგულირების გავლენის შეფასება მთავრობამ სამი ვარიანტის გათვალისწინებით მოახდინა. პირველი ვარიანტი ასეთია, როცა სისტემაში სავალდებულო წესით ჩაერთვება ყველა დასაქმებული, თვითდასაქმებულები კი ნებაყოფლობით. მეორე სვეტში ფულადი შენატანები განხორციელდება 2+2+2 პრინციპით. შენატანებს კი დამსაქმებელი, დასაქმებული და სახელმწიფო გააკეთებს. მეორე ვარიანტში პირობები იგივეა, თუმცა ამოვარდნილია დამსაქმებელი და მის ნაცვლად 4% სახელმწიფო შეიტანს ფონდში. და მესამე ვარიანტი, როცა სისტემაში ჩართვა ნებაყოფლობითია ყველა მოქალაქისთვის და შენატანებს კი დამსაქმებელი სახელმწიფო და დასაქმებული გააკეთებს შესაბამისად 2% ოდენობით. როგორც შეფასების დოკუმენტშია ნათქვამი, ყველა ამ ვარიანტზე ჩატარდა რაოდენობრივი და ხარისხობრივი ანალიზი, რის შედეგადაც გამოიკვეთა, რომ 40 წლიან პერიოდში ყველაზე მეტი სარგებლის მიღება შესაძლებელი იქნება პირველი ორი ვარიანტიდან, ანუ მათგან, რომლებშიც სავალდებულო კომპონენტია გათვალისწინებული. საბოლოოდ კი შეფასების უკვე გამოქვეყნებულ დოკუმენტში მთავრობა არჩევს პირველ ვარიანტზე აკეთებს იმ არგუმენტით, რომ მისი განხორციელების შემთხვევაში მთავრობას გაცილებით ნაკლები წმინდა ფინანსური ზარალი იქნება, დაახლოებით 50 მილიონი ლარის ოდენობით, მაშინ როცა დამსაქმებლის შენატანების ამოვარდნის შემთხვევაში, როგორც ეს რეფორმის მეორე ვარიანტია, ეს ფინანსური ზარალი 10-ჯერ მეტი იქნება. რაც მთავრობის არგუმენტით ბიუჯეტისთვის დამატებითი წნეხია. რატომ უნდა მოხდეს საპენსიო სისტემის რეფორმა? ამაზე შეფასების დოკუმენტში ცალკე თავია მიძღვნილი. პირველი ის, რომ არსებული სოლიდარობის პრინციპზე დაფუძნებული სისტემა ვერ უზრუნველყოფს სათანადო სიდიდის პენსიის გაცემას, კერძოდ გათვლების მიხედვით საქართველოს საშუალო შემოსავლიან მოქალაქეს პენსიაზე გასვლის შემდეგ შემოსავალი 5-ჯერ უმცირდება. და მეორე, რომ ეს სისტემა თავისი არსით უსამართლოა, რადგან ის ადამიანები, ვინც უფრო მეტი წვლილი შეიტანა საზოგადოებრივი სიმდიდრის შექმნაში, იგივე პენსიას იღებენ, რამდენსაც ის ადამიანები, ვისი წვლილი შედარებით ნაკლებია. კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც მთავრობა საპენსიო სისტემის რეფორმის აუცილებლობას ასაბუთებს ამ დოკუმენტში, უახლოეს 10-20 წელიწადში საპენსიო დანახარჯების მნიშვნელოვანი ზრდა. მაგალითისათვის ამავე დოკუმენტის მიხედვით 2030 წელს სამუშაო ასაკის მოსახლეობა მცირდება 77,000-ით, პენსიონერთა რაოდენობა კი იზრდება 212,000-ით. რაც იმას ნიშნავს, რომ გადასახადის გადამხდელს უფრო მეტი პენსიონერის შენახვა მოუწევს. და ყველაზე საინტერესო ციფრი 2030 წლისთვის არსებული მდგომარეობის შენარჩუნების შემთხვევაში ბიუჯეტის 1/5 საპენსიო ხარჯი იქნება, რაც ქვეყნის ფისკალურ მდგრადობასთან შეუთავსებელია, უნათქვამია მთავრობის დოკუმენტში. თუ არა ჩვენ ვთქვათ, ესე ვთქვათ, ვინ მიიღებს და რამდენს მიიღებს პენსიას და რა პერიოდის დაგროვების შემთხვევაში მიიღებს პენსიას, ესე ვთქვათ, ის ადამიანები, ვინც დაგროვებით პენსიაში იქნებიან ჩართულები. გახსოვს შენს, რომ ჩვენს ეთერშიც ამაზე ძალიან ბევრი კამათი მოგვისმენია და ოპოზიცია და ექსპერტებიც ამბობდნენ, რომ რეალურად მთავრობას უჭირდა ამ რიცხვის, ესე ვთქვათ, თქმა. დოკუმენტში არის მთელი ცხრილები, გათვლები, მოდულაციები, როგორ განვითარდება და როგორ მოხდება დაგროვება, ძალიან რომ არ გადავკვირთოთ ციფრებით. 1000 ლარიანი ხელფასის პირობებში და 40 წლიანი მუშაობის სტაჟის პირობებში სარგებელი კონკრეტული ადამიანისთვის დაახლოებით 35,000 ლარის ოდენობით იქნება. ამ ცხრილში ასევე რა თქმა უნდა გათვლები გაკეთებულია 500 ლარიანი და უფრო ზემოთ ხელფასის პირობებში. თუმცა აი საშუალოდ 1000 ლარის ხელფასის პირობებში 40 წლიან სტაჟით 35,000-ია ის სარგებელი, რასაც დასაქმებული მიიღებს.
ანუ კითხვაზე ესე ვთქვათ ვისთვის არის ეს 40 წლიან სტაჟს თუ გავითვალისწინებთ ძალიან პატარები არიან ეს ადამიანები ის ბავშვები რომელსაც ასეთი პენსიის აღება მოუწევთ წლების შემდეგ ძალიან დიდი მადლობა თამუნა დემეტრაშვილს რომელმაც ანალიტიკისთვის ძალიან აქტიურად იმუშავა მადლობა თამუნა შენ ჩვენ უკვე საღამოს შევხვდებით ერთმანეთს რიას დაგროვებითი პენსიის შესახებ გამოვეხმაურებით მათ შორის თამუნა დემეტრაშვილის სიუჟეტიც და გაჩვენებთ აქამდე რა ტიპის კერძო საპენსიო ფონდები მოქმედებდა და მუშაობდა ჩვენს ქვეყანაში და როგორ მუშაობდა ასე რომ საღამომდე გეშვიდობებით დროებით